ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თელავის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა განცხადება გააკეთა და კოალიცია ქართული ოცნების თელავის ოფისის წარმომადგენლებს შენობის დატოვებისკენ მოუწოდა. მისი განცხადებით ამ შენობის ადგილას ეკლესია ედგა, რომელიც აღდგენას თელავის რეაბილიტაციის ფარგლებში ა დაგეგმილი. დავითაშვილმა ამის დასტურად ის ნიში მოიყვანა, რომელიც ყოფილი კინოს შენობის უკან დგას. ვასილ დავითაშვილის განცხადებას ქართული ოცნების თელავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გელა სამხარაული გამოეხმაურა. მისი განცხადებით ეს შენობა ქართულ ბანკის საკუთრებაა და კოალიციას იჯარით აქვს აღებული. მისი ვეთქვით ქართული ოცნების წარმომადგენლები დავითაშვილის განცხადების შინაარს მოსახლეობასთან და სასულიერო პირებთან ერთად განიხილავენ, რის შემდეგაც ისინი ერთობლივად გადაწყვეტენ, თუ როგორ მოიქცნენ მომავალში. თელავლების სახელით გადმოეცეს და გადასცეს ქალაქს აღნიშნული ტერიტორია, რათა ჩვენ თელავლებმა ჩვენი ძალით აღვადგინოთ ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია. გადავწყვიტოთ, რამდენად მიზან შეწონილი იქნება, რამდენად სასურველი იქნება თელავლებისთვის ჩვენ რელიგიურ მსახურებთან ერთად და ამაზე ერთობლივად უკვე ჩამოყალიბდებით შემდგომში, როგორ მოიქცეთ.